ორი კვირის შემდეგ ეს დინამიკი ისევ 500 ლარი გახდება. თუ მოასწრებთ, მოასწარეთ. რატომ არის კარგი ფასი? ტილიან ჯენიუსებს მართლა ჯობია ამის ხმა რა. სანამ არ დაწვევი ძირზე და არ იფორტყიერებ და არ გარლუჯდები, არავინ არ გაგაგდებს აქედან. ხო, კოტე, ხო არ მცემ მე. ჩვენი მორიგი 50 ლარი გადაეცემა თემო გაბედავას. თემო, ამ შენს კომენტარს აუპინავ. ზუსტად იგივე ვიდეოზე, სადაც დაწერე, აიპინება შენი კომენტარი და ჩემი თხოვნა იქნება, რომ ქვემოთ დაუწერო შენი საკონტაქტო იმეილი, იმისათვის რომ დაგიკავშირდე, კითხო შენი მონაცემები, სად ჩავრიცხო, როგორ ჩავრიცხო და ასე შემდეგ. ველოდები შენს კომენტარს. გილოცავ კიდევ ერთხელ თემო, ვისაც გინდათ რომ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, უბრალოდ დაწერეთ აი ესეთი რაიმე საინტერესო, ჭკვიანური გააზრებული კომენტარები და მოეშვით პირველი მეორის ძახილს. უბრალოდ დასვით საინტერესო კითხვა და თქვენ მიიღებთ 50 ლარს, ისევე როგორც თემომ მიიღო. თემოს ველოდები და თქვენც გელოდებით შემდეგ ვიდეოში. დალაიკეთ, დასვით კომენტარები და მიიღეთ 50 ლარი. ხო, და კიდევ ერთი. მინდა შეგახსენო, რომ კვანტფიური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. რატო უნდა იყიდო აი პროსტა Edifier-ი აი აქ, all market-ში ჩვენთან. რატომ არის კარგი ფასი? ეს დინამიკები Amazon-ზე ღირს 125 დოლარი. წონაში დაახლოებით იწონის 6 კილოზე ცოტა მეც, დაახლოებით. ეხლა რომ დავთვალოთ ამ დინამიკების ფასი, რომ დავუმატოთ 8 დოლარობაზე ან 7 დოლარობაზე წონა და ასე შემდეგ, ყველაფრიანად ეს დინამიკები თავის ჩამოტანით, თავის განბაჟებით და ასე შემდეგ 700 ლარამდე ჯდება. ეს დინამიკები ორი კვირის განმავლობაში ეღირება 350 ლარი. თუ მოასწრებთ, მოასწარეთ. ორი კვირის შემდეგ ეს დინამიკი ისევ 500 ლარი გახდება. ამიტომ, რა ვიცი, თუ გინდათ იჩქარეთ, თუ არა და თქვენ თავს დააბრალეთ. თუ ამ მაღაზიაში მოხვალ და ეტყვი, რომ ჩემგან ხარ, ანუ ჩემა Twitch-ზე უნდა მოხვიდე, აქ, უნდა უთქრო, რომ მიშას მაყურებელი ვარო, არხის სახელს ეტყვი და ამ დინამიკს წაიღებ 300 ლარად. აი, უმაგრესი ფასია ამ დინამიკებზე 300 ლარი. იცოდე რომ ორ კვირაში 500 ლარი დაგხვდება და ძალიან გაგიტყდება, იმიტომ რომ შეხვალ მე Amazon-ზეც ნახავ ამ ლინკს Amazon-ზე რა ღირს, მე განაბაჟებ იქ ფას დაუმატებ, წონას დაუმატებ და რო ახვალ 700 ლარზე, მე მიხვდები რომ თურმე ერთი ამდენი დინამიკი კიდე დაგიკარგია. ანუ Amazon-ის ფასში აი ეს მოგივა 2 ცალი. აქ all market G-ზე თუ მოხვალ ჩემა Twitch-ზე. მოხვალ და ეთქვი რომ მიშას უყურებო და იმ 50 ლარსაც მოგიხსნიან. მაგრამ იცოდე რომ სეილი 2 კვირაა. აქ ჩვენ გვაქვს დინამიკების ძალიან დიდი არჩევანი. ხო იცით ხმა როგორ მიყვარს და კაი ხმა როგორ მიყვარს. მე ამ დინამიკებს და ამ ფირმას არ ვადარებ რაღაცა უაზრო high-end-ებს და 7000 დოლარიან დინამიკებს და ასე შემდეგ. ყველაფერს ყავს თავისი კლიენტი, ყველაფერს ყავს თავისი მსმენელი და მომხმარებელი, ხო? ეს დინამიკები არის ბიუჯეტური, ესე ვთქვათ. ამ დინამიკებიდან არ უნდა მოითხოვოთ 9000 დოლარიანი ხმა. ეს არის Bluetooth ვერსია, არსებობს კიდე Bluetooth-ის გარეშე ვერსიებიც და კიდევ სხვადასხვა სერიებია. აი აქ ჩანს, რამდენი დინამიკი გვექნება ჩვენ სამომავლოდ განხილვებში და მე კიდე გათამაშებებს ხომ მოვაწყობთ აუცილებლად. კი ბატონო. წადი ახლა და მიჩილო გახდა ბატონო. ჩაწერილია. ხო? 1 ინჩია და ფასები აქვს ძალიან მაგარი. პროსტა აი ამ ზომისთვის და აი ამ დიაპაზონის დინამიკისთვის ძალიან საკაიფო. სხვათა შორის აი ესეთი აი თბილი ხმა აქვს. ხო, რაც თავარია, ეს დინამიკი მონიტორი არ არის, ეს არის აქტიური დინამიკი, ანუ hi-fi დინამიკია და არა მონიტორი. სხვათა შორის ამ მაღაზიას ჩემი რევიუების არ ეშინია და ეგ მიხარია რა. რაც ცუდია და რაც სათქმელია ვამბობ ხოლმე და ჩვენი მაღაზიის უფროსი ძალიან წონარად უყურებს ამ ყველაფერს. რა მოყვება ამ დინამიკს? შევხედოთ. ყველაზე მაგრა რაც გაგისწორდება, მარტო კომპიუტერზე არ იხმართ. ანუ ჩათვალეთ, რომ შეიძლება კომპიუტერი ვაფშე გათიშული გაქვს და ეს დინამიკი გაქვს ჩართული. ტელეფონს ამოიღებ ჯიბიდან, გადაერთობი აი აქ გინდა პულტიდან, გინდა აი აქ მიაჭერ კნოპკას და Bluetooth-ზე გადმოერთობი და პროსტა ტელეფონიდან კომპიუტერი რომც არ ჩართო, მუსიკებს გაუშვებ, ან კინოს უყურებ კაი ხმით და ასე შემდეგ. ამ დინამიკებს მოყვება აი ესეთი პულტი, პატარა პულტი, აი
შემდეგ მოყვება აი ეს RCA კაბელები მოყვება, რომელიც ესე ეგრეთ წოდებული AUX-ით შეგიძლია შეერთოთ. ან რავი, Bluetooth-ის გარშემო მოწყობილობა აღარ არის მე მგონი პრინციპში, ხო? მაგრამ თუ რაღაცა ისეთი მოწყობილობა, რომელიც Bluetooth-ით არ კავშირდება, ამ შტეკერებს, წულპანებს ესე თქვა შეარჩობ უკან დინამიკებში და AUX-ით შემოუშვებ ხმას. ამის საშუალებაც გვაქვს. კიდევ შემდეგი დამატებითი AUX-ები, ესეთი წულპანი მოყვება აუცილებლად ოპტიკური კაბელი, რომელიც შეგიძლიათ თუ თქვენ კომპიუტერში საუნდ კარტაზე გააქვთ საშუალება ოპტიკური კაბელით ხმის მიღება, ეს ყველაზე კარგი ვარიანტია და გაცილებით სუფთა ხმას მიიღებთ ამ კაბელის მეშვეობით და აი ეს კაბელი ერთმანეთში, რომელიც აერთებს დინამიკებს. აქ ჩვეულებრივი შემაერთებლებია, ხო, რაც მთავარია, ეს კაბელი სქელია, რომელიც ხელს უწყობს იმაში, რომ კარგი ხმა წამოიღოს და გზაში არ დაკარგოს და დისტორშენები არ ქონდეს ხმაზე. აქ გვაქვს ბასი, გვაქვს თრებლი და ჩვეულებრივი ხმის აწევა. ეს არის მულტიფუნქციური კნოპკა, მიაჭერ Bluetooth-ზე გადმოერთობა, კიდევ ერთხელ მიაჭერ AUX-ზე, კიდევ ერთხელ კომპიუტერის რეჟიმზე გადაერთვა. ორივე დინამიკი ერთად გვაძლევს 42 ვატს. ხო, ეს წინ უყენდება, მე მომწონს მოხსნილი, როდესაც არის, იმიტომ რომ ცოტა რაღაცა ისეთი უფრო კაცურობით საძლევს ხოლმე ამ დინამიკებს. ეს არის ცოტა ისეთი რა, ის ქალაჩუნური ვიდეა რა, просто პიმ-პამ-პუ რა, აი რომ მოხსნი და ეს დინამიკები აი ესე რომ დაიწყებენ ზანზარს, მე მივხვდები რომ ეს ცოტა მასკულინი დინამიკია რა, იმენა ესე ურტყავს რა. თუმცა ზომებიდან გამომდინარე მართლა ვერ წარმოიდგენთ აი ამ დინამიკებს თურმე როგორი ხმა ქონია. ამ დინამიკს აუცილებლად მიაღწიეთ ყურადღება, ეს არის მონიტორ დინამიკი, ესეც აქტიური დინამიკია და ეს არის ამ დინამიკის დიდი ვერსია. წონაში რამდენია? ეს ძალიან დიდია წონაში, ხო? 20 კილო. წადი ახლა და გამოიწერი Amazon-ით. აი ეგრე. ეს საუნდბარიც ძალიან კარგი ჟღერადობისა და ეს არის ჩვენი 1280 DB-ის შავი ვერსია. ხო, ფერები არის არჩევანში, ეს არის შავი ვერსია, თუმცა ის უფრო ლამაზია ხის ფერებში, ცოტა რაღაცა სილამაზეს აძლევს. ამ დინამიკებსაც მიაქციეთ ყურადღება. თუ კიდევ ჩემა Twitch-ზე მოხვალთ ამ დინამიკებზე, აი ფასს შეხედეთ, ამ ფასს დააკლდება კიდევ რამდენი 180 ლარი იქნება ფასი. ჩემა Twitch-ზე. Bluetooth-ი არ აქვს, მაგრამ ვისაც Bluetooth-ი არ ჭირდება და მაგარი კიდია კომპიუტერთან просто მიაერთოს და კაი ხმა კონდეს, საყიდელი დინამიკები დამიჯერეთ რა, აი ტილიან ჯენიუსებს მართლა ჯობია ამის ხმა რა, აი просто უნდა მოусმინო, ეხლა მიშამ რაც არ უნდა გელაპარაკოთ თქვენ რომ მაგარიაო, არ უნდა დაიჯეროთ,
უნდა მოხვიდეთ და მოусმინოთ. მე არ გეუბნებით, რომ პროსტა შევარდეთ საიტზე და ბრმად იყიდოთ, არა. ხმა ისეთი რაღაცაა, რომ ძალიან სუბიექტურია რა. ეხლა კი არ ტრაბახობდა რაღაცა, პროსტა ყური გასინჯული მაქვს და ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს მოსმენილი და ბევრი რაღაცა ნანახი მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბებერი ვარ. ამიტომ რაღაცეები გაითვალისწინეთ ჩემი, მაგრამ ყველაფერი არ დაიჯეროთ, იმიტომ რომ უნდა მოხვიდე და მოусმინო. ხმა ძალიან სუბიექტურია, კიდევ ერთხელ გიმეორებ და პროსტა მოусმინეთ ამ დინამიკებს რა. ჯენიუსებს ნუენდობით და უბრალო სვენებს ნუუყურებ და რაღაცა. თუმცა ეს დინამიკები და ეს ბრენდებიც იგივე ფასებია, რაც Edifier-ები, მაგრამ Edifier ძალიან ბევრი არ აქცევდა ყურადღებას და ეხაც არ აქცევს ყურადღებას, მაგრამ თუ დააკვირდებით, Amazon-ზე ძალიან მოიმატა აი ამ დინამიკების, სხვათა შორის სუ ტოპებშია და სუ ბესტსელერებშია და ასე შემდეგ. ამიტომ იმსახურებს ეს ფირმა და ეს აპარატურა თქვენ ყურადღებას და მოდით და პროსტა მოусმინეთ. ამ მაღაზიაში ძალიან მეგობრულად არიან სხვათა შორის ყველა განწყობილი და არავინ არ შეგიქმნის პრობლემას, რომ მოხვიდე, რამდენიც გინდა მოусმინო, აი სანამ არ დაწვები ძირზე და არ იფორთხილებ და არ გარუჯდები, არავინ არ გაგაგდებს აქედან. ზოგი მაღაზიების არ იყოს იქ კრესლოს რო ყიდიან და არ დაჯდე ძმაო და გაფუჭდება და რაღაცა და იქ ნაუშნიკი ყურზე არ გაიკეთო და ტელევიზორზე პულტზე არ დააჭირო და რაღაცა აქ ეგრე არავინ არ იქცევა ხოლმე. მაგიტომ მიყვარს აქაურობა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჩემს სახელს თუ ახსენეთ, საკაიფო ფასდაკლებას მიიღებთ 2 კვირის განმავლობაში. ამ საუნდბარის დინამიკები იგივეა, რაც აი ამ მოდელის დინამიკები. და შესაბამისად იგივე ხმა აქვს, პროსტა ვისაც დინამიკები არ უნდა და ვისაც სახში უნდა პროსტა რომ დადოს და რაღაცა, გაერთოს საუნდბარი მშვენიერი, ან ლოგინის გვერდზე ტუმბუჩკას და რაღაცა, ეხა იქ კომპიუტერში ყველა არ აერთებს ამ დინამიკებს, ხო? უნდა რომ პროსტა ლოგინთან ჯიგრულად კონდეს, ან დილას გააღვიძოს რაღაცა ჩიკ-ჩიკის ხმა უნდა რაღაცა და საუნდბარი მაგრა გაგისწორდება. აი ამ დინამიკების მაგივრად დამიჯერეთ, ასე დინამიკებს არ გაეკაროთ რა. აი მოდით ვილაპარაკოთ სიმართლე. ამ დინამიკებს არ უნდა მიეკაროთ. აი აქ რაც წერია ფასი თქვათ, უნდა დაამატოთ გირჩევნიათ და მიიღოთ წესიერი ხმა. ესეთებს არც ჯენიუსებს, არც სვენებს და მსგავს რაღაცებს არ გაეკაროთ. აი მიუხედავად იმისა, რომ აქ ვარ და ამ მაღაზიაში ვარ, კამერის იქით არავინ არ მიბღვერს იქიდან და ცუც რო ვამბობ, ძალიან ჯიგრულად იქცევიან სულ ყველა. ხო, კოტე, ხო არ მცემ მე. ხო, ეს ღირს 1600 ლარი. ეს 1000 და ეს 2000 MK Mark 3 გამოდის, ხო, ეს როგორც კამერებშია, აი. ამაზეც ჩემმა Twitch-ზე დააკლდება ფასი? მე ვილაპარაკოთ? კარგი. ვინც დაწერს კომენტარებში, მე ვილაპარაკოთ ამის ფასებს. სხვათა შორის ახალი მოდელებია ესენიც. აი, ეს არის სულ ახალი, ყველაზე ახალი მოდელი. აი ეს. ამას ხმა აქვს რაღაცა ბომბა. ეს ყველაფერი არის hi-fi, კიდევ ერთხელ როგორც გითხარით, ჩემი სახელით თუ მოხვალთ 2 კვირის განმავლობაში, დიდი ფასდაკლება გელოდებათ. ქვევით, რავი, კოდის დაწერას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ რა გინდა, პროსტა მიშას არხის მაყურებელი ვარო, მოხვალ და გაგიკეთებენ დიდ ფასდაკლებას. ჩემი ლამაზი ბუბუ ვინ არის? აი, კაცური კაცი. აი ამას ესმის ძმაო ხმა რა.